მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ. აი, ასეთი დღის პროგნოზები, ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ხვალინდელი დღის პროგნოზი, 13 სექტემბრის პროგნოზი. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა იქნება: დღის პირველი ნახევარი როგორი იქნება თქვენთვის? 13 სექტემბრის დღის პირველი ნახევარი. მეორე შეკითხვა: დღის მეორე ნახევარი რა შეიძლება მოხდეს? დაუშვათ დღის მეორე ნახევარში ხვალ 13 სექტემბერს. მესამე: საღამო საათები როგორი იქნება თქვენთვის 13 სექტემბერს? და მეოთხე: გაფრთხილება ოშო ძენ ტაროსგან. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ პირდაპირ აი ძალიან მიესადაგოს თქვენს არსებულ სიტუაციას. და ძალიან დაგეხმაროთ რაღაცა სიტუაციასთან მიმართებაში. აბა ვნახოთ ხვალინდელი დღის პროგნოზი, 13 სექტემბრის პროგნოზი. ხვალ არის კვირის პირველი დღე, ორშაბათი დღე. ნახოთ, აბა რას ელოდებით თქვენ ხვალინდელი დღისგან, როგორი იქნება ეს ხვალინდელი დღე თქვენთვის? როგორი იქნება ხვალინდელი დღე, კვირის პირველი დღე? პირველი შეკითხვა: როგორი იქნება 13 სექტემბრის დღის პირველი ნახევარი? მეორე შეკითხვა: დღის მეორე ნახევარი? მესამე შეკითხვა: საღამო საათები და მეოთხე: გაფრთხილება ტაროსგან, ოშო ძენ ტაროსგან. ნახოთ, აბა რას გთავაზობთ ოშო ძენ ტარო ხვალინდელი დღისთვის, რა ინფორმაციას გთავაზობთ? პირველი: დღის საათებში დღის პირველი ნახევარი. დღის პირველი ნახევარი დღის საათები იქნება ცოტა კონფლიქტური და აი ამასთან დაკავშირებით გაფრთხილდით. მე ვერ გეტყვით, რომ ეს ყველაზე რეზონირდება, ეს ინფორმაცია. შეიძლება საერთოდ აბსურდად მოგეჩვენოთ, მაგრამ აი ხო გეუნებით, თქვენ ხართ ძალიან ბევრი. ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც შეეხება, ვისედაც რეზონირდება, ვის სიტუაციასთან უფრო ახლოს იქნება ეს ინფორმაცია. აქ დღის საათებში ამოვიდა კონფლიქტური სიტუაცია პიროვნებასთან, ცოტა დაძაბული სიტუაცია. მეორე: დღის მეორე ნახევარში ეს კონფლიქტი დასრულებულია და მეორე ნახევარში უკვე თქვენი აი რო იტყვი განთავისუფლებულად გრძნობთ თავს აი ამ კონფლიქტისგან და აი რო ამოისუნთქავს ადამიანი რაღაც აი ისეთი შეგრძნება გექნებათ. მესამე: საღამო ხვალინდელი დღის საღამო ფრთხილად იყავით ხვალ საღამოს, შეიძლება შეუძლოთ იყოთ საღამოს საათებში, ეს იქნება უფრო ემოციური ფონი და გაფრთხილება ტაროსგან, რომ ძალიან ლაითად და ძალიან მსუბუქად შეხედოთ აი ამ არსებულ სიტუაციას. თუ ეს სიტუაცია თქვენ არ გაწყობთ, ეს სიტუაცია თქვენ დაუშვათ დისკომფორტს გიქმნით და ვერ აღწევთ თავს, მაშინ უნდა მოინდომოთ ყველანაირად, რომ ეს გაუშვათ, ეს სიტუაცია, ან თქვენ თვითონ შეიცვალეთ მიდგომა აი ამ პიროვნების, აი ამ სიტუაციის მიმართ, რაღაც ლაითად შეხედეთ, რაღაც გაატარეთ, სუბუქად შეხედეთ, გესმით? არ აყვეთ უსიამოვნებაში. თუ ვთქვათ, გარიდების საშუალება არ გაქვთ ამ სიტუაციისაგან და ამ სიტუაციაში ცხოვრობთ, ხო გესმით? მაშინ უნდა შეგუება მოახდინოთ.
წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ემოციურად დეპრესიო აი ნერვული ის ჩანს ავადმყოფობა კი არა ნუ ეს არის არაორგანული დაავადება ნერვული დაავადება მაგრამ რატო რისი გულისთვის ხო უნდა გაერიოთ თქვენ ამ სიტუაციას ან მოხდეს შეგუება ან შეგუება მოდით აბა შევეკითხოთ რამდენად შეგიძლიათ თქვენ მოაწესრიგოთ აი ეს სიტუაცია? რამდენად თქვენს ძალებშია? თქვენ შეგიძლიათ? შეგიძლიათ რომ გაუშვათ წარსულში აი ეს დაძაბული სიტუაცია, რაც თქვენ გაქვთ, რაც თქვენ გაქვთ. ესე იგი, როგორც ხედავთ, მე ვსაუბრობ ერთი დღის ინფორმაციას გაწვდით, მაგრამ ეს ინფორმაცია არ შემოიფარგლება მარტო ერთი დღით. ეს არის თქვენ ცხოვრებაში. მოდის თქვენ ცხოვრებაში და კიდევ გაგრძელდება. ხვალაც ზეგაც გესმით, აი აქ ისეთი ის ჩანს ინფორმაცია. ეს თქვენ უნდა დაასრულოთ თქვენივე ნებით. ან კიდევ გეუნებით შეგუება უნდა მოახდინოთ ამ სიტუაციასთან. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ხვალინდელი დღისთვის, 13 სექტემბრისთვის. მოდით ახლა ნახოთ აბა ძალიან ისე ერთი არკანით რას გთავაზობთ თქვენ ბედი? რა მოიჩქარის თქვენკენ? ნახოთ აბა კიდევ ამოვიღებ ორ ცალს. რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენკენ მოიჩქარის ძალიან კარგი რაღაცა, ჩემო კარგო. სული სიმშვიდე. თქვენი თავით კმაყოფილი ხართ, რაღაცას მიაღწევთ, რაღაცისგან განთავისუფლდებით. გესმით? რაღაცისგან განთავისუფლდებით. აი შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, რომ ამან იმუშაოს აი ამ არგანმა თქვენს ცხოვრებაში. ხო, მოკლედ აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ხვალინდელი დღის. ვინც ახლა მისმენს, ის თვითონ მიხვდება ახლა ის ვიღაცა, ვიზედაც არის ეს ინფორმაცია. ყველაზე არ რეზონირდებოდა რაღაც ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია იყო. მესმის, რომ აი ესე წარმოუდგენელია, რომ ყველაზე რეზონირდეს. მოკლედ აი ჩემო კარგებო, აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა 13 სექტემბრისთვის. ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, ყოველი წლის 13 სექტემბერს. როცა ნახველი ნახავს მას აი ამ დასათაურებით. დღის პროგნოზი 13 სექტემბრის ინფორმაცია ოშო ძენ ტაროსგან. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭირდეთ აი ესეთი დღის პროგნოზები და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, ჯანმრთელობას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.